აუცი გეკნება საყრდეთ, თუმცა მე მინდა მანამდე გითხრათ რომ მოარ უჭოროთ დაუჯერეთ თქვენ ძალიან მალე მთავრობის ახალშემადგენლობაში აღარ იქნებით. თუმცა მე გაიმედეთ რომ თქვენ იქნებით ერთადერთი კულტურის მინისტრი ალბათ ფილოსოფიოში რომელმაც საკუთარ ქვეყანაში უცხოელ კომპანიას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი აფეთქებინა. ახლა რაც შეეხება კითხვებს, პირველ კითხვას არის საყრდეზე, მე უბრალოდ მინდა ძალიან მარტივი პასუხი გავცეთ. ყოველგვარი დიდი ესეთი ტექსტის გარეშე 2014 წლის 12 დეკემბერს, როდესაც კომპანია RMG Gold-მა თქვენ მოგმართათ ნებართვით მიგეცათ თანხმობა საპრესო კაჩაღიანის პირველ უმაზე სამთლომყოლობითი სამუშაოების განახლების შესახებ და იმ დღეს, როდესაც თქვენმა სამსახურმა გააკეთა ის, რაც გააკეთა, საუბარი მაქვს ძალიან ბევრ არაკანონიერ გადაწყვეტილებაზე. იცოდა თუ არა 12 დეკემბერს ვიხელ გიორგაძემ, რომ საყრდენის წინააღმდეგ, წინა დღეებში იყო ჩადენილი სისხლის სამართლის დანაშაული, მოგეხსენებათ, მაშინ უძველეს ოქროს მაღაროს იცავდა სასამართლო გადაწყვეტილება, იცავდა ძეგლის სტატუსი და ის უკვე იყო დანახმული. უბრალოდ მარტივად მიყასვით, იცოდით თუ არ იცოდით ამ შესახებ? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ბუნებრივია შეფასებებში ჩვენ ვერ ვთანხმდებით და ვერც მე ვერ დაგეთანხმებით. რამდენიცაც ჩემთვის ცნობილი არის, ჩვენ სასამართლო ახსენეთ თქვენ და არც ერთ სასამართლოზე და რამოდენიმე მიმდინარეობდა ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვენი პოზიცია, ასე ვთქვათ, დადასტურებული არ გახლდათ და შესაბამისად ამასთან დაკავშირებით ვერც მე და ვერც ვერავინ სხვას ჩემს სისტემაში ვერანაირი ინფორმაცია ვერ ექნებოდა უკვე. შეჯობებით მიჯნაროთ სასამართლო. მე გაკეთებით, იცოდით თუ არა, რომ საყრდენი იყო დანაზმული უკვე? მე გიპასუხეთ, რომ არც ერთ სასამართლოზე ეს ფაქტი არ დადასტურებულა და ბუნებრივია, რომ არც მე და არც სხვა ჩემს სისტემაში ამის შესახებ ვერანაირი ინფორმაცია ვერ ექნებოდა. არ ქონდათ ამ ინფორმაცია? და თავად ეს ფაქტიც არ არის დადასტურებული არც ერთ სასამართლოში.